მოგესალმებით, თითოეულ თქვენთაგან სულხმის სიმადლობა იმისთვის, რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და კომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგიცნობით, მე ვარ კატო. შეგახსენებთ, რომ პირად დიაგნოსტიკაზე უნდა მომწეროთ პირად შეტყობინებაში WhatsApp-ზე, მითითებულ ნომრებზე. რაც შეეხება გაშლებს არის ფასდაკლება და შეგიძლიათ, რომ სრული დიაგნოსტიკაც და ერთი კონკრეტული საკითხით მიიღოთ ფასდაკლებით, რა თქმა უნდა. ხოლო დღევანდელ გაშლას გავაკეთებ ურთიერთობაზე. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ხო? ნახოთ, ჯერ პირველ რიგში რა ურთიერთობაზე იქნება საუბარი, რა იქნება, რა ამოვა და მერე უკვე ნახოთ, როგორ განვითარდება ურთიერთობა. ნახოთ. რა ურთიერთობაზე ახლა საუბარი, რა სიტუაციაშია ურთიერთობა. მე აქ ვიტყოდი, რომ ურთიერთობა ამ ეტაპზე არის აქტიური. არ არის ესეთი პასიური წასული პარტნიორის ურთიერთობა, უბრალოდ აქტიური ურთიერთობა, რომელიც გვინდა არ გვინდა შევიდა რაღაც გაურკვევლობაში, ხო? შეიძლება ითქვას, რომ არჩევანის წინაშე დავდექით, რა უნდა გავაკეთოთ, არ ვიცით, ხო? თუნდაც ის მომენტი, რომ აი არჩევანის წინაშე დავდექით იმასთან მიმართებაში, რომ გვინდა თუ არა რაღაცა სერიოზული ურთიერთობა, ხო? თუ უბრალოდ რაღაცა მსუბუქი, ესეთი ზედმეტი ვალდებულებების გარეშე იყოს. ნამდვილად გვიყვარს თუ არა ერთმანეთი, ხო? ნამდვილად ვუყვარვარ თუ არა. შეიძლება ცოტა რაღაც პატარ-პატარა манипуляტორული მომენტებიც არის, ხო? რაღაცებთან მიმართებაში ფიქრობთ, რომ ხوار გეთამაშებათ, ვიდრე რაღაცა მართლა სერიოზულად ფიქრობს თქვენთან მიმართებაში, ხო? აქ აშკარად არის ისეთი მომენტი, როდესაც შევედით ცოტა გაურკვევლობაში და ნახეთ, აი არ ვიცით ეხა გადავიდეთ, არ გადავიდეთ, ხო? ანუ აქ მარტო მისი მხრიდან არ არის, თითქოს თქვენი მხრიდანაც არის, რომ აი ნახეთ როგორი მომენტია, როცა ადამიანი არ დგავს ნაბიჯს 1 წელი, 2 წელი, ხო? პირობითად ესე რო ვთქვათ, მესამე წელს უკვე გიჩნდება იმაზე ფიქრი, რომ მეც მინდა კი ეს ურთიერთობა, ხო? რაღაცა არის კონკრეტული დრო, როდესაც ეტაპობრივად იცვლება, ხო? რაღაც ნაცნობობა, შეყვარებულობა, მერე შეყვარებულობა რაღაცა უფრო გაოფიციალურებული მდგომარეობა, მერე უკვე ოჯახი და ასე შემდეგ, ხო? აი არის რაღაცა ესეთი მომენტები. აქ თითქოს როგორ ახართ უკვე ისე თქვენ თვითონაც არიცით, გინდათ თუ არა უკვე ეს ურთიერთობა, ხო? რაღაცა იმდენად გადაუჭრელობა ხდება, იმდენად გადაუწყვეტლობა არის ამ ადამიანის მხრიდან, შეიძლება ნაბიჯები არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს, ხო? და უკვე ვფიქრობთ, რომ ღირს კი დაუკავშირო, თქვათ, ჩემი ცხოვრება და დავალოდო კიდე რაღაცა პერიოდს და ასე შემდეგ, ხო? რაღაცა აქ ეს მომენტია, ადამიანები, როდესაც შედიან ჩიხში და ნუ არ ვიცით როგორ უნდა თუ ახლა კონკრეტულად უყურებთ ისეთი ადამიანი, რომელიც სამკუთხა სიტუაციაში ხართ, ნუ რა თქმა უნდა, თქვენთვისაც იგივე მომენტია, ადამიანი თქვათ გპირდებოდათ, რომ დატოვებდა ოჯახს და გადმოვიდოდა თქვენთან, ნუ რა თქმა უნდა, არაკეთებს ამას და ნუ აქაც გიჩნდებათ იმის მომენტი, ნუ გავაგზავნოთ თუ არა ურთიერთობა, თუ დავასრულოთ, თუ რას აპირებს საერთოდ ამ ყველაფერთან მიმართებაში. მოდით ნახოთ, აბა ეს ურთიერთობა, რომელიც არის ჩიხში. მოდით ესე ვიკითხოთ ჯერ, როგორ ხედავს თქვენი პარტნიორი თქვენთან ურთიერთობას? აი, როგორ წარმოუდგენია თქვენთან ურთიერთობა, როგორი უნდა იყოს? როგორ წარმოუდგენია თქვენთან ურთიერთობა? ხო, იცით რა არის, ნახეთ, როგორ წარმოუდგენია ამ ადამიანს თქვენთან ურთიერთობა, ნუ მე ვიტყვი ესე, რომ ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან, არც ვთქვათ, ესე ვთქვათ, ძალიან ესე დიდი ენერგიების ჩადება, მაგრამ არც რაღაცა დაშლა. როგორ წარმოუდგენია? ნახეთ, ეს არის მომენტი, როდესაც ადამიანის წარმოდგენაში არის ურთიერთობა, თუ კონფლიქტები არ იქნება, თუ ჩიხში არ შევა სიტუაცია და თუ დრო იქნება ურთიერთობის ძალიან სასიამოვნო და კარგი იქნება, ხო? რომ ვთქვათ, რომ რაღაცა ესეთი
მკვეთრი არ ძალიან ისეთი ის კონდეს რომ მაინდა-მაინც ოჯახი უნდა ან მაინდა-მაინც რაღაცა ისეთი მომენტები უნდა ნამდვილად ვერ ვიტყვი მაგრამ ვერც იმას ვიტყვი რომ თლად დასვლა და წასვლა უნდა ამ ადამიანს თქვენგან როგორ ხედავს თქვენთან ურთიერთობას ნახეთ ამ ადამიანისთვის არის ესეთი რაღაცა ურთიერთობა სადაც ნუ ვერ ვიტყვი რომ უნდა ჩავდო რაღაცა ენერგია რაღაცა რესურსი და ვთქვათ, ნუ რაც მეტად უფრო ესე გაიწელება ეს ურთიერთობა, მით უკეთესია ჩემთვის, ხო, მით უფრო მეტ რაღაცას დავალაგებ ჩემს ცხოვრებაში. შეიძლება რაღაცა ცოტა ფინანსური მომენტების პრობლემაც გქონდეს ამ ადამიანს და ესე უყურებდეს, ხო? ანუ ურთიერთობა იქნება ყველაფერი დაალაგებული, ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ მჭირდება დრო. ნახეთ, აი რაღაცა ესეთი მომენტია. თუ ესე იგი, ნახეთ ორი სიტუაციიდან ხა მარტივად რომ მიხვდეთ თუ ურთიერთობაში ამ ადამიანს არავინ არ ყავს და მარტო ადამიანია და თქვენთან ურთიერთობა აქვს აქ უბრალოდ ჭირდება დრო იმისთვის რომ რაღაცები მოატრიალოს თავისად იმისთვის რომ საბოლოო ჯამში რაღაცა გავიდეს უფრო სერიოზულ და უფრო ისეთ ურთიერთობასთან. ოღონდ ამას ჭირდება აუცილებლად დრო. თუ სამკუთხედ სიტუაციაში ხართ და ამ შემთხვევაში უყურებთ, ხო, მაშინ გეტყვით, რომ ადამიანს უნდა მსუბუქად ურთიერთობა, დროის ფაქტორის მდგომარეობა და საბოლოო ჯამში, ნახეთ როგორი მომენტია, ისა და ესა გავა ფინალში, ესე რომ ვთქვათ, ხო, რაღაცა საბოლოო ჯამში იქნება გადაწყვეტილება, მაგრამ ამ ეტაპზე მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და მისაღებია ის, რომ გქონდეს თქვენთან კომუნიკაცია. იმისთვის რომ გქონდეს დრო გაანალიზების, დრო სიტუაციების დაალაგების. შეიძლება ფიქრობდეს, რომ აი თვითონ მოიტანს სიტუაცია, დრო იმას რა უნდა გააკეთოს და მისთვის რა უფრო მნიშვნელოვანი და კარგი იქნება. ხო, აი რაღაცა ურთიერთობისთვის სჭირდება ადამიანს დრო. არ ვიცი ხარ რა აქვს ესეთი ხო, ნუ ფინანსურად არის დასალაგებელი, ხო, ნუ დრო სჭირდება რომ ფინანსებთან მიმართებაში დაალაგდეს თუ ყავს პარტნიორი ხო რა თქმა უნდა იქაც სჭირდება რომ ჯერ იმასთან დაალაგოს და მე თქვენთან გადმოდგას ნაბიჯი ნუ თუ არავინ არ ყავს და უბრალოდ მაინც სჭირდება დრო რაღაცა მომენტში ნუ შეიძლება არ არის ბოლომდე დარწმუნებული თავის ესე ვთქვათ სურვილებში თავის გრძნობებში და უნდა რომ გქონდეს დრო იმისთვის რომ უფრო მეტად გაერკვეს სად მიდის თქვენი ურთიერთობა. კარგით, მოდით როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? როგორ განვითარდება? ნახეთ, განვითარებასთან მიმართებაში მე არ ვიცი, აქ შესაძლებელია ვიღაცისთვის გაირკვეს, რომ ადამიანს მობეზდეს, თქვა თქვენ მოგბეზდეთ და სხვა ურთიერთობაში გადახვიდეთ და ეს ადამიანი დარჩეს გაწყვილებული, ან თქვენ გაიგოთ, რომ ამ ადამიანს სხვა ურთიერთობის მომენტიც აქვს ამერტროულ, როგორ განვითარდება ურთიერთობა. აქ იქნება სიტუაცია, რომელიც იქნება მაინც დაფარულ მდგომარეობაში, ხო? აი, რო გითხრათ, რომ ამ წუთას ეს ადამიანი რაღაცა ძალიან განვითარების კუთხით ცდილობს რაღაცის გარკვევა. შეიძლება ითქვას, რომ ნახეთ, აქ რაღაცა გასკრეს ისეთი ამბავი, რომელიც თქვენთვის აღმოჩნდეს არასასიამოვნო. ნახეთ, ნუ არ ვიცი, მესამე პირები გამოჩნდეს ურთიერთობაში, რაღაცა ისეთი გაარკვიოთ და გაიგოთ, რომ თქვენთვის მიუღებელია, ხო? ახლა მაინდა-მაინც მოდით მესამე პირები გადავწიოთ გვერდზე, მაგრამ თქვათ არის ესეთი მომენტი, რომ აი ადამიანს რაღაცა არასასიამოვნო მიდრეკილებები აქვს, ხო, თუნდაც უყვარს დალევა და დაფიქრდეთ იმაზე, რომ ეს ადამიანი ანუ აღმოაჩინოთ რაღაცა დროის მერე, რომ ამ ადამიანს აქვს ამასთან მიდრეკილება და თქვენთვის ღირს თუ არა ამ ურთიერთობის ასე ვთქვათ გაგრძელება, ხო, რაღაც ეს მომენტები იყოს, იმიტომ რომ აქ ისედაც ეგეთ და თქვათ რაღაცა პაუზის მდგომარეობა აიღოთ. ან თვითონ ეს ადამიანი გავიდეს პაუზაზე, იმიტომ რომ აქ როგორ განვითარდება, მე ესე გეტყვით, აქ რაღაცას გაიგებთ ისეც მნიშვნელოვანს თქვენთვის, რომელმაც შეიძლება საბოლოო ჯამში, ნუ რაღაცა მომენტად მიგიყვანოთ
ურთიერთობის დატოვების მდგომარეობაში, ხო, თითქოს რაღაცა მომენტში მე ესე ვიტყვი, იმედგაცრუებას მიიღებთ. არ ვიცი რატომ მიიღებთ ესეთ, მოდით მე რაღაცას ვიკითხავ, რატომ მიიღებთ იმედგაცრუებას, მაგრამ აქ განვითარებასთან მიმართებაში განვითარება როგორც ასეთი უფრო არასასიამოვნო განვითარება არის, ხო? არასასიამოვნო, იმიტომ რომ ვიგებთ ისეთ ინფორმაციას, რომელიც დაფარულია და არც ისე სასიამოვნო აღმოჩნდება ის ინფორმაცია, რაც დამალულია და დაფარულია და რაღაცა მოგვინდება რომ გავიდეთ ურთიერთობიდან და ეს ყველაფერი მოვიტოვოთ უკვე, იმიტომ რომ აქ იმედგაცრუების მომენტი გვექნება, ხო, რაღაცა ეს მომენტი არის. მოდით, რატო გაგიცრუვდებათ იმედები, რატო? რაღაცა ტყუილს გაიგეთ, ტყუილს, რომელიც საბოლოო ჯამში იქნება დასასრული ამ ურთიერთობის, მე ესე ვიტყოდ. აქ ურთიერთობას განვითარების მდგომარეობა ცოტა უცნაურია. იმ მხრივ, რომ აქ გადაწყვეტილებას მიიღებთ საბოლოო ჯამში იმისთვის, რომ დამთავრდეს ურთიერთობა. იმისთვის რომ დამთავრდეს ურთიერთობა. არ ვიცი, აქ შეიძლება ითქვას, რომ ვინც კონკრეტულად იცის, რომ სამკუთხედ სიტუაციაშია, ალბათ ადამიანი არ მიიღებს იმის გადაწყვეტილებას, რომ იქ სადაც არის დატოვოს ის და თქვენთვის ეს ძალიან იმედგაცრუება იქნება, იმიტომ რომ რამდენიმე წელი შევალიე იმას, რომ ერთად ვნაყოფილიყავით და ეხლა აღმოვაჩინე, რომ არ აპირებ წამოსვლას და ეს იყოს მიზეზი იმის, რომ საბოლოო ჯამში თქვენ იმედგაცრუებულის და მოტყუებულის დარჩით და თქვენი ურთიერთობა ისევ დაფარულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, შესაძლებელია უბრალოდ გასკდეს ეს ამბავი და ადამიანი იძულებული გახდეს, რომ თქვენთან ურთიერთობა დაასრულოს და გავიდეს. ყოველ შემთხვევაში აქ ურთიერთობის გაგრძელებას ფიზიკურად ვერანაირად ვერ ვიტყვი, რომ აქვს და რაღაც ესეთი აქტიური გაგრძელება იქნება, იმიტომ რომ ყველანაირად ისეთი განწყობა, ესე ვთქვათ, არკანების, რომ როდესაც ადამიანი იგებს ტყუილს და იგებს ისეთ ინფორმაციას, რასაც ქვია, თქვათ, ღალატი, ტყუილი, სულ სხვა ადამიანს იცნობდა და სულ სხვა ადამიანი, ხო, თქვათ, პირობითად იცნობით, რომ ადამიანი არაფერს არ ეკარება, მისთვის წარმოუდგენელია რაღაცა სიცოცხლეები და გაიგებთ, რომ ადამიანი თამაშობს, თქვათ, ხო, რაღაცა დამოკიდებულებები აქვს რაღაცებს, ხო, თქვენთვის ყველა შემთხვევაში ეს იქნება იმედგაცრუების მომენტი და ძალიან ისეთი მძიმე დასაქმელი სიტუაცია. აქედან გამომდინარე, აი ეს მომენტი არის აქ ის მდგომარეობა, რომ აქ თქვენ გაიგებთ, რომ რაღაც არის შესაძლებელია ის მომენტი იყოს, რომ იმიტომაც ვერ დგავს ადამიანი ნაბიჯს, რომ სხვა ურთიერთობაც არსებობს. ყოველ შემთხვევაში მესამე პირები არსებობენ და მესამე პირებიდან გამომდინარე ადამიანი ვერ გადმოდგავს, კი, მიუხედავად იმისა, რომ დრო სჭირდება და თვლის, რომ დრო თავისით დაალაგებს რაღაცებს, აქ მიხვდებით, რომ თურმე ძალიან ბევრი წინააღმდეგობები არსებობს და დრო არც არაფრის დამლაგებელი არ არის, ხო? ესე თუ ადამიანმა არ მოინდომა რაღაცა დაალაგების სურვილი, ხო? არ ვიცი, აქ საასკარად ძალიან ისეთი ტყუილს გაიგებთ, რომელიც თქვენთვის ძალიან ისეთი გულსატკენი არის თქო, არ ვიტყვი, უბრალოდ გულსატკენი არ იქნება, ეს იქნება რაღაცა შეიძლება ითქვას, რომ შინაგან ენერგიას რაღაცნაირად წაგართვევთ, ხო? რაღაცნაირად წაგართვევთ. კარგით, მოდით აბა ესე ვიკითხოთ. სამყარო როგორ ხედავს? სამყარო როგორ ხედავს ეხლა ამ ურთიერთობას, ეხლა ამ წუთას როგორ ხედავს სამყარო? გაურკვევლობაშია. შიშებშია, რაღაც ესეთი და როგორ ხედავს ზოგადად საერთოდ თუ ხედავს თუ არა სამყარო მომავალს თქვენი ურთიერთობისას. მომავალს. არა.
ნახეთ დღესდღეობით სამყარო ხედავს რომ თქვენ ხართ კი შეიძლება რაღაცა ერთმანეთთან თითქოს დათმობაზე მიდიხართ ხო რაღაცა შეთანხმებაზე მიდიხართ მაგრამ ბევრი შიშები გაქვთ შეიძლება თქვენს და შეიძლება მასაც ხო ანუ თქვენ მას იმიტომ რომ ვერ შეძლებს თქვენს ესე მარტივად დავიწყება საკმაოდ ისეთი ემოციები გააჩნია მაგრამ ამავდროულად როგორი მომენტიც აი რაღაცა თითქოს ამ ეტაპზე გაურკვევლობა არის, შიშები არის, მაგრამ ნახეთ რაღაცნაირად თახმდებით ერთ მდგომარეობაზე, ხო? ანუ რა სიტუაციაც არ უნდა იყოს, თქვათ ამ ეტაპზე თითქოს ვთანხმდებით, რომ ნუ აი მოდი გავყვეთ სიტუაციას, ან მოდი დავფიქრდეთ, ან მოდი რაღაცა ცოტა ხანი რაღაცა გავიდეთ ცალ-ცალკე, გავარკვიოთ, გვინდათ რა. ნუ ყოველ შემთხვევაში ეხლა ამ ეტაპზე ის მომენტი აქვს სამყაროს, რომ ხედავს, რომ გეშინიათ, ბევრი რაღაცა ისეთი მომენტი არსებობს, მაგრამ მაინც ვცდილობთ, რომ ერთმანეთთან შეთანხმებული ქმედება იყოს. მაგრამ საერთოდ ხედავს თუ არა თქვენსა და თქვენ პარტნიორს შორის სამყარო აქ ურთიერთობას, მე ესე გეტყვით, ახლა შეიძლება მე თქვა, რომ კი, ნამდვილად ხედავს, ნამდვილად ძალიან კარგად ხედავს, დაოჯახება გელოდებათ, რაღაცა ურთიერთობა იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ აქ როგორც ჩანს, მე ესე უფრო ვხედავ, რომ სამყარო ხედავს, რომ თქვენ მიხვდებით თქვენი თავის ფასს და თქვენ მიხვდებით, რომ ამდენი ხანი ადამიანისგან იმდენ ტყუილს ისმენდით, რომ აღარ მოგინდებათ ამ ადამიანთან რაღაცა ურთიერთობის მდგომარეობა. და საბოლოო ჯამში, ნუ შეიძლება ნახეთ როგორი მომენტი იყოს, პრინციპის ამბავია და მე მაინც ჩემსაც მივიღებ და შენ თქვათ ჩემ გვერდზე იქნები არის ესეთი მომენტებიც ხო მე ყველასთან ვერ გათამაშდება ვერ იქნება ნამდვილად მაგრამ ვიღაცებს ეს მომენტი იყოს რომ მე რა ხან აქამდე მაინც მივახწევ ჩემსაც არ ვიცი ხა სახლიდან წამოგიყვან თუ მაინც შენ ცოლი გავხდები თუ რაც იქნება მაგრამ საბოლოო ჯამში მაგ მაინც იქნება დაშლა აქ მაინც იქნება ის მომენტი როდესაც თქვენ მიხვდებით რომ თქვენ თავი უნდა დააყენოთ პირველ რიგში წინ თქვენი თავი უნდა დააყენოთ, იმიტომ რომ ამითი თქვენ დაზარალდებით ყველაზე მეტად, თუ კი ადამიანს ყველანაირ ტყუილს გაუტარებთ, ხო, იმიტომ რომ ტყუილი ხო სხვადასხვა შეიძლება ადამიანმა მოიტყუოს, რომ თქვათ სამსახურში რომ დააგვიანდა, კი არ ჩამეძინა ტრანსპორტმა დააგვიანა თქვას, ხო, მაგრამ არა ხა ისე რომ რაღაცა დაზარალება მოხდეს ადამიანის. აქ არის ის მომენტი, რომ შეიძლება თქვენ იგრძნოთ თავი დაზარალებულად და საბოლოო ჯამში მაინც მიიღოთ ის გადაწყვეტილება, რომ ამ ადამიანისგან არც არაფერი აღარ გინდ, იმიტომ რომ იმდენად გატკინათ და იმდენად ცუდად იგრძნით თავი, რომ წინ ხა მისი მონანიება იქნება ეს თუ თქვათ რაღაცა ესეთი მომენტი არ შექმნის თქვენთვის არანაირ ესეთ ამინდს, რომელიც საერთოდ ამ ადამიანთან თანაცხოვრებას მოგიტანთ, ხო, რაღაცა ეს მომენტი არის. აქ სამწუხაროდ საბოლოო ჯამში მაინც დასრულებაზე მივდივართ. მაინც მივდივართ იქამდე, რომ თქვენ წარსულში მოიტოვებთ ამ ურთიერთობას. სამწუხაროა, ნუ კარგია, როდესაც ურთიერთობაში ენერგია ჩავდეთ და ბოლომდე თავდება ძალიან იდეალურად, მაგრამ უბრალოდ აქ არ არის ის ურთიერთობა, რომელიც და იყოს ხო თუნდაც რომ ახალი დაწყებული ურთიერთობა იყოს და იძეშერ არ ახართ ჩამოყალიბებული, ნუ როგორც ჩანს აქ არ აქვს ურთიერთობას. აი შეიძლება ის უბრალოდ ფლირტის მომენტად დარჩეს, ხო? და ტყუილად დრო არ დაკარგოთ. ნუ აი ეს მომენტი არის აქ. მე რა თქმა უნდა ბედნიერ ურთიერთობებს გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს სიყვარულს, წარმატებას, სწორ ადამიანებს გვერდით და დროებით გემშვიდობებით.